ვიჩვენებდით თვალს ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე მოვლენებს. პარლამენტი მთავრობისათვის ნდობის გამოცხადების საკითხზე მსჯელობს. ამ წუთებში მამუკა ბახტაძე პასუხობს დეპუტატთა კითხვებს, რის შემდეგაც დაიწყება სიტყვით გამოსვლები, მოგვიანებით იქნება პრემიერის შემაჯამებელი მიმართვა და კენჭისხრა. თავისუფლებას სწრაფი განვითარება კეთილდღეობა მამუკა ბახტაძემ დეპუტატებს სამთავრობო პროგრამა წარუდგინა. ამის შემდეგ მან დეპუტატების კითხვებზე პასუხების გაცემა დაიწყო. კანონმდებლების სხვადასხვა მიმართულებით დაინტერესდნენ საინტერესო ფრაგმენტებს საპარლამენტო გამოსვლებიდან სოფო ოხანაშვილი გაგვაცნობს. გისმენთ სოფო. დაახლოებით 1 საათია რაც რიგარეშ სხდომა განახდა ამ წუთებში, როგორც უკვე მოისმინეთ, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი პასუხობს შესვენებამდე დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებს. უნდა აღინიშნოს, რომ შეკითხვების ნაწილი იყო საკმაოდ ვრცელი, დეპუტატები დაინტერესდნენ როგორც იმ საკითხების და ინიციატივების დაზუსტებით, რაზეც მამუკა ბახტაძემ სიტყვით გამოსვლის დროს ისაუბრა, ასევე მათი ინტერესის სფეროს წარმოადგენდა სხვადასხვა და მრავალფეროვანი საკითხები, მათ აინტერესებდათ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ხედვა სხვადასხვა თემებზე და სხვადასხვა მიმართულებებზე. რაც შეეხება შეკითხვებს, რომელიც დასმული იყო ეკონომიკური მიმართულებით, ასევე სახელმწიფოსა და ბიზნესის ურთიერთობაზე, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ მამუკა ბახტაძის სიტყვით გამოსვლაში ამ მიმართულებებს საკმაოდ ვრცელი დრო დაეთმო და ასევე შეიძლება ითქვას, რომ შეკითხვების დასმის ნაწილშიც ეს სფერო იყო ერთ-ერთი აქტუალური საკითხი. იმისათვის, რომ ბახტაძის განმარტებები გასაგები იყოს, ჩვენ ამ პასუხებს გთავაზობთ შეკითხვებთან ერთად. მინდა კონცენტრირება გავაკეთო DGG-ს დაბრუნების ახალ ინიციატივაზე და კითხოთ, რამდენად იქონია ამ კომპონენტმა გავლენა ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე, სხვათა შორის რომლის მაჩვენებლითაც ჩვენ ვართ ერთ-ერთი ლიდერი მთელს რეგიონში. ჩვენ ძალიან აქტიურად ვაწარმოებთ DGG-ს დაბრუნებას. ჩვენ ფაქტიურად დავაბრუნეთ იმდენი უკვე რამდენიც შარშან მთელი წლის განმავლობაში. ჩვენი შეთანხმების მიხედვით საერთაშორისო სავალუტო ფონდთან 2018-2020 წლებში ჩვენ დავაბრუნებთ $1.5 ლარზე მეტს ჩვენი მეწარმეებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ვინაიდან ძალიან მაღალი რაოდენობის ძალიან დიდი მოცულობის თანხა იყო ამოღებული ქართველი მეწარმეებიდან, რომელიც ჩვენ ასევე მემკვიდრეობით გვერგო DGG-ს სახით, რომელიც არ ბრუნდებოდა ძალიან ბევრი ბიუროკრატიული თუ სუბიექტური მიზეზის გამო. როგორ შეაფასებთ დღეს ქვეყანაში არსებულ მაკროეკონომიკურ პარამეტრებს და როგორ სრულდება საფინანსო საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე აღებული ვალდებულებები? ბატონო მერაბ, ჩვენ მაკროეკონომიკურ სტატისტიკაში გვაქვს მნიშვნელოვანი წინსვლა. მე ჩემს გამოსვლაშიც თქვი, რომ ეკონომიკური ზრდა არის საკმაოდ მისაღები, თუმცა მასში გვაკლია ჩვენ ინკლუზიურობის კომპონენტი, მაგრამ ბუნებრივია ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ამ მიმართულებით მუშაობა, რომ კონკრეტული მაკროეკონომიკური პარამეტრები, ისეთი როგორიც არის მაგალითად მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ისეთი როგორიც არის ჩვენი ექსპორტი, ისეთი როგორიც არის შემოსავლები ტურიზმიდან. ეს პარამეტრები ყველაფერი მაქსიმალურად კონტროლდება და რეალურად გვაქვს იმაზე მეტი, ვიდრე ეს იყო ბიუჯეტის პარამეტრებში გათვალისწინებული. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ რეფორმებით და დამატებით სოციალურ გარანტიებით ჩვენ შევძლოთ გავარღვიოთ ეს მანკიერი წრე და მეტი ადამიანს ამოიყვანოთ სიღარიბიდან და ჩართოთ საერთო დოლარების შექმნაში. ამის გარდა კიდევ რა დამატებითი ნაბიჯები გადაიდგმება სიღარიბის დასაძლევად. სიღარიბე რჩება მთავარ ეკონომიკურ გამოწვევად ჩვენი ეკონომიკისთვის და მე აღვნიშნე ჩემ გამოსვლაში, რომ სიღარიბის დაძლევა ბუნებრივი ეს არის კომპლექსური ამოცანა, მაგრამ წარმატება და წარუმატებლობა სიღარიბის დაძლევაში რეალურად გადის მთავარ ამოცანაზე. ეს არის მცირე და საშუალო მეწარმეობის ხარდაჭერა. ეს არის ერთ-ერთი სწორი გზა, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ დავძლიოთ სიღარიბე.
პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ცოტა ხნის წინ უპასუხა შეკითხვას, რომელიც ეხებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროში დაგეგმილ რეფორმებთან დაკავშირებით. დეპუტატი დაინტერესდა თუ რას აპირებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი მას შემდეგ, როდესაც ის მიიღებს თუ არა ნდობას პარლამენტისგან. ასევე ბაბუკა ბახტაძემ უპასუხა შეკითხვას, რომელიც დასმული იყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მიერ და რომელიც ეხებოდა მის მიერ 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ გადარიცხულ 20,000-თან დაკავშირებით და ასევე ნაციონალური მოძრაობა დაინტერესდა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის პასუხით, თუ როგორ უყურებს ის იმ პრობლემას, რომელიც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის განმარტებით კვლავ არსებობს, საქმე ეხება ფარულ მიღწევებას. აინტერესებს თქვენი ხედვა და ის კონკრეტული ნაბიჯები, რის გადადგმასაც გეგმავს პრემიერ-მინისტრი და მისი კაბინეტი შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე რეფორმებთან და პოლიციელებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ის რეფორმებთა პაკეტი, რომელიც წარმოადგინა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი სურვილი და მიზანია, რომ თვისობრივად და ხარისხობრივად ჩვენი პოლიცია ავიდეს ახალ დონეზე, რა თქმა უნდა, შესაბამის გამოწვევებთან არის დაკავშირებული. მე მინდა რამდენიმე მნიშვნელოვანი რეფორმა გავუსვა ხაზი, ეს იყო ადამიანის უფლებების დეპარტამენტის შექმნის ინიციატივა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან ერთად საგამოძიებო კომპონენტის გაძლიერება. წინა წლებში მოგეხსენებათ, რომ ეს კომპონენტი იყო ძალიან დაქვეითებული და ბუნებრივია თანამედროვე პოლიციაში საგამოძიებო ნაწილი, მათ შორის თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების არის უმნიშვნელოვანესი მომენტი წარმატებისთვის. აქედან გამომდინარე, მე პირადად სრულად მხარს ვუჭერ იმ ინიციატივებს, რომელიც ამ პაკეტის ფარგლებში არის წარმოდგენილი. ამასთან ერთად უკვე გაჟღერდა და მეც ჩემს გამოსვლაში ვახსენე, რომ მიღებულია გადაწყვეტილება მომავალი თვიდან ხელფასების ზრდასთან დაკავშირებით. სუსი სავარაუდოდ უსმენს აი ყველა ჩვენთაგანს, ვინც შეკრებილი ვართ დღეს აქ ამ დარბაზში, იმიტომ რომ სწორედ პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს თქვენს პატივცემულო უმრავლესობა პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს მას სახელმწიფო. რა არის თქვენი ხედვა ამ სამსახურის რეფორმის თვალსაზრისით? თქვენ ჩვენს ფრაქციასთან შეხვედრაზე დაადასტურეთ, რომ მიიღეთ მონაწილეობა თაღლითურ სქემაში, რაც შეეხება პოლიტიკური პარტიების დაფინანსებას არსებული კანონის გვერდის ავლით და შესაძლოა ასევე მიიღეთ მონაწილეობა სავარაუდოდ უკანონო შემოსავლების გათეთრების, ასე ვთქვათ, ფულის გათეთრების სქემაში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ პროკურატურამ უნდა დაუყოვნებლივ აღძრას საქმე და გამოიძიოს თქვენი მონაწილეობა თაღლითურ და შესაძლოა ასევე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ძალიან მძიმე დანაშაულში, რომელიც ისჯება 3-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთით, თუ ეს ასევე უკავშირდებოდა ფულის გათეთრების სქემას და მაინტერესებს აპირებთ თუ არა, რომ ითანამშრომლოთ გამოძიების პროცესთან. რა დასკვნაზეა საუბარი, ალბათ მოსალომე, მე არ ვარ საქმის კურსში, თუ გადმომცემთ გავეცნობი, რაც შეეხება ფარულ მოსმენებს, საქართველოში მოქმედებს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი და მე ვიცი, რომ ეს ინსტიტუტი არის მხარდაჭერილი ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ და ის თავის საქმიანობას ამ ორგანიზაციის შეფასების მიხედვით ახორციელებს საკმაოდ ეფექტურად. რაც შეეხება დაფინანსებას ჩემს მიერ ნაციონალური მოძრაობის 20,000 ლარით, მე გავეცი ამ კითხვაზე ამომწურავე პასუხი გუშინ და ვინც ვერ გაიგო ან არ გაიგო, დღესაც გავიმეორებ, რომ მე ჩემი თანხა არადოს არ გადამერიცხავს ნაციონალური მოძრაობისთვის და თქვენს მიერ ინიცირებულმა კანონმა, რომელმაც ააგრძალა იურიდიული პირების მიერ დაფინანსება პარტიების, იქიდან გამომდინარე, რომ ქართულ ოცნებას არ ქონოდა საშუალება მიიღო შესაბამისი დაფინანსება 2012 წლის არჩევნებში და ამავე დროს ასეთ კანონს თქვენ მიეცით უკუქმედების ძალა, გამოიწვია ის, რომ ტექნიკურად მოხდა გამოყენება ფიზიკური პირების ანგარიშების და ესეთი არის 30,000 ადამიანზე მეტი. შესაბამისად, თუ ეს იყო თაღლითობა, ძალიან საინტერესოა მაშინ ამ თაღლითობის ბენეფიციარი ვინ არის მაშინ?
ამ წუთებში მამუკა ბახტაძე აგრძელებს პასუხების გაცემას დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებზე, მასთან ერთად თემატურ შეკითხვებს პასუხობენ მინისტრობის კანდიდატებიც. ამ ნაწილის ამოწურვის შემდეგ უკვე დაიწყება გამოსვლები, სიტყვით გამოსვლებით ისარგებლებენ რეგლამენტის მიხედვით კომიტეტის თავმჯდომარეები, დეპუტატები, ასევე ფრაქციების წარმომადგენლები და ასევე რეგლამენტით გათვალისწინებულია პრემიერობის კანდიდატის მიერ შემაჯამებელი სიტყვის წარმოთქვაც, თუ მას ამის სურვილი ექნება. ამის შემდეგ უკვე ჩაინიშნება კენჭისყრა და კენჭისყრისთვის იმისთვის, რომ წარმოადგენულ კანდიდატებს მხარი დაუჭიროს პარლამენტმა, საჭიროა მინიმუმ 76 ხმა. მადლობა პარლამენტიდან საუბრობდა სოფო ოხანაშვილი. სამთავრობო პროგრამის წარდგენისას დაახლოებით 40 წუთიან გამოსვლაში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ძირითადად ეკონომიკურ მიმართულებებზე ისაუბრა და რამდენიმე ინიციატივაზეც განაცხადა. მან კერძო სექტორს, საბაჟო და საგადასახადო კოდექსზე ერთობლივად მუშაობა შესთავაზა. მამუკა ბახტაძის განმარტებით, სიღარიბის დაძლევა გადის სწორედ მცირე ბიზნესის წახალისებაზე და ისეთი საგადასახადო რეჟიმის შექმნაზე, რომელიც მათ განვითარების საშუალებას მისცემს. ამასთან პრემიერობის კანდიდატმა კიდევ ერთხელ განმარტა მცირე მთავრობის კონცეფცია და ის თუ რატომ დადგა სტრუქტურული ცვლილებების აუცილებლობა ქვეყანაში. ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის პრიორიტეტია. ეს გულისხმობს მოსახლეობის საყოველთაო ჩართულობას ეკონომიკური განვითარების პროცესში. ჩვენ უნდა დავნერგოთ ისეთი მოდელი, რომელიც ეკონომიკურ ზრდასთან ერთად გაზრდის ეკონომიკურ შესაძლებლობებზე თანაბარ ხელმისაწვდომობას და მნიშვნელოვნად შეამცირებს უმუშევრობასა და სიღარიბეს. ჩვენი შემოთავაზებაა, რომ ერთ-ერთი პირველი რეფორმა, რაც უნდა განხორციელდეს, ეს იქნება 2013 წლის 1 იანვრამდე საგადასახადო დავალიანების ჩამოწერა იმ კომპანიებისთვის, რომლებიც იძულებულები იყვნენ გაეჩერებიათ ფუნქციონირება ასეთი დავალიანების გამო. ამ დავალიანების დიდი ნაწილი წარმოქმნილია 2011-2012 წლებში, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სისტემური მიდგომა, ჩვენი შემოთავაზება არის, რომ ის გავრცელდეს ყველა ორგანიზაციაზე, რომელსაც დაერიცხა დავალიანება და ამის გამო შეწყვიტა ფუნქციონირება და ავიღოთ ამის თარიღად 2013 წლის ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობის მიზნით დაწესდება დამატებითი შეღავათები, რაც მნიშვნელოვანი მასტიმულირებელი ფაქტორი იქნება ქართული პროდუქციის წარმოებისათვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ არასამართლიან წესებზე, ის მაგალითი, რომელსაც მე მოგიყვანთ, არის ამისი ყველაზე ნათელი გამოვლინება. ეს შეეხება ფარმაციის სფეროს. დღეს ფარმაციის იმპორტიორები იხდიან უფრო ნაკლებ გადასახადს, ვიდრე ადგილობრივი წარმოებლები. ჩვენი შემოთავაზება იქნება, რომ გავანთავისუფლოთ წარმოება დღეს გადასახადიდან და ამით შევუქმნათ მათ თანაბარი პირობები, რომ გასწიონ კონკურენცია და მოიზიდონ დამატებით ინვესტიციები, შექმნან ახალი სამუშაო ადგილები. შემდეგი, რომელიც მინდა აღვნიშნო, ეხება სოფლის მეურნეობას. აქაც არსებობს ასიმეტრიული რეგულაციები, რომელიც ხელს ნამდვილად არ უწყობს სოფლის მეურნეობის განვითარებას. აქ ჩვენი შემოთავაზებაა, რომ დღესგან განთავისუფლდეს არა მარტო რძის მიწოდება, არამედ ნატურალური რძისგან დამზადებული ყველა პროდუქტი გამანთავისუფლოთ დღესგან. ბოლომდე უნდა მივიყვანოთ ქართული ხალხის ისტორიული არჩევანი და საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია გავხადოთ შეუქცევადი. ჩვენ გულისხმობთ არა მხოლოდ ფიზიკურ ინტეგრაციას აღნიშნულ სტრუქტურებში, არამედ ღირებულებით კავშირებს. ჩვენ სწრაფი ტემპებით შევასრულებთ ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვალდებულებებს და ჩვენი უნიკალური კულტურითა და თვითყოფადობით დაუბრუნდებით ევროპულ ოჯახს, რომელთანაც ცივილიზაციური ერთობა გვაკავშირებს. ნატოში სრულფასოვანი ინტეგრაცია საქართველოს საგარეო პოლიტიკის უმნიშვნელოვანესი ამოცანაა და ქვეყნის უსაფრთხოებისა და სტაბილური განვითარებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. ჩვენი უმთავრესი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტია საქართველოს საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ურღვევობისა და სუვერენიტეტის გამტკიცება, ქვეყნის დეოკუპაცია და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ჩვენ გავაგრძელებთ კონსტრუქციულ და აქტიურ მონაწილეობას ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში, რომელიც უმნიშვნელოვანესი ფორმატია საქართველოსა და რუსეთს შორის კონფლიქტიდან მომდინარე უსაფრთხოებისა და ჰუმანიტარული პრობლემების გადასაჭრელად. ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია გულისხმობს ჰარმონიზაციას ყველა მიმართულებით, მათ შორის ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის თვალსაზრისით. არსებული გამოწვევებიდან გამომდინარე, ჩვენი მიზანია ჩამოვაყალიბოთ მაღალი საბრძოლო ზავტყოფნის ტერიტორიული თავდაცვისა
და შეკავების ამოცანების განხორციელების მდგრადი უნარებითა და შესაძლებლობებით აღჭურვილი ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსთან სრულიად თავსებადი, მობილური და ეფექტიანი შეიარაღებული ძალები. ასევე ჩვენ გეგმავთ მნიშვნელოვან სიახლეს. შემოგვაქვს ეკოომბუდსმენის ინსტიტუტი, რომელიც გახდება სექტორებს შორის გარემოს დაცვითი საკითხების განხილვის ერთ-ერთი მთავარი პლატფორმა. საქართველოს ვერასდროს ვერ გახდება განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყანა, თუ განათლების წილი მის ეკონომიკაში სტაბილურად გრძელვადიან პერსპექტივაში არ იქნა მინიმუმ ორნიშნა ციფრი. ეს არის აუცილებელი მინიმუმი, რომელიც ჩვენ კერძო სექტორთან ერთად უნდა უზრუნველყოს. სწორედ ეს იქნება ჩვენი პოლიტიკის მთავარი ამოცანა, რომ განათლების სექტორი გახდეს დომინანტი სექტორი ჩვენს ეკონომიკაში. მოგეხსენებათ, ადამიანზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის მთავარი მიღწევაა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედება. მთავრობა მომავალში შეინარჩუნებს საყოველთაო ჯანდაცვის სისტემას, დაიხვეწება არსებული საყოველთაო ჯანდაცვის საბაზისო პაკეტი. C-ჰეპატიტის ელიმინაციის უპრეცედენტო პროგრამაში ჩართვის საშუალება მომავალში ექნება ყველა შესაბამის საჭიროების მქონე მოქალაქის. საფუძველი ჩაეყრება ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის თანამედროვე და მაღალეფექტიან მეთოდებს. პარლამენტში პრემიერობის კანდიდატის და მისი პროგრამის მიმართ დამოკიდებულება განსხვავებულია, თუმცა ერთსულოვანია მმართველი გუნდი. როგორ აფასებენ პრემიერ-მინისტრის გზავნილებს დეპუტატები ნინო არღულიანისგან გავიგებთ, ნინო, რა განცხადებებს აკეთებენ კანონმდებლები? თამთა სანამ დეპუტატების პოზიციას მოისმენს მაყურებელი, მანამდე ჩვენ მოვახერხეთ რამდენიმე მინისტრობის კანდიდატთან გასაუბრება ნდობის გამოცხადების პროცედურების პარალელურად. ისინი ამბობენ, რომ მამუკა ბახტაძემ წარმოადგინა დღეს სამთავრობო გეგმა, რომელიც რეალურად მორგებულია ქვეყანაში არსებულ საჭიროებებზე და ასევე ისინი განმარტავენ, რომ ეს არის გეგმები, რომელიც პირდაპირ აისახება ქვეყნის მოქალაქეებზე. მინისტრობის კანდიდატებს ბუნებრივია ვკითხეთ სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებითაც, მას შემდეგ რაც ცვლილებების მეორე ტალღა დაიწყება, ისინი ამბობენ, რომ ვინ შეინარჩუნებს ადგილს საბოლოოდ მამუკა ბახტაძის კაბინეტში. ამის შესახებ მათ ინფორმაცია არ აქვთ, ვინაიდან ამ გადაწყვეტილებას თავად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი მიიღებს და ამ გადაწყვეტილებაში ისინი ჩარევას არ აპირებენ. პროგრამა, რომელიც არის წარმოდგენილი და აქვს გამოკვეთილი პრიორიტეტები, ვფიქრობ, რომ არის აბსოლუტურად ადეკვატური, სწორი, ძალიან პროგრესული ხედვა და პასუხი ყველა იმ გამოწვევაზე ერთის მხრივ, რომელიც დღეს გააჩნია ქვეყანას და თანხმედრაში იმ ამოცანებთან და მიზნებთან, რომელიც არის ჩვენი ხალხის ამოცანა. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი პოსტულატი ამ პროგრამისა არის ის, რომ ეკონომიკურ ზრდასა და განვითარებასთან ერთად მაქსიმალურად იქნეს დროში შემჭიდროებული ვადები, რომ ეს სიკეთე დავიდეს თითოეულ ოჯახამდე. პრემიერის ბევრი ინიციატივა უკავშირდებოდა მათ შორის ეკოლოგიურ გარემოს, მათ შორის უკავშირდებოდა გარემოს დაცვის საკითხებს, მწვანე ეკონომიკის მიმართულებების გაძლიერებას. მნიშვნელოვანია შევქმნათ ისეთი პლატფორმა, რომელსაც ექნება მაღალი საზოგადოებრივი ნდობა სხვადასხვა უწყების და ვფიქრობ, რომ ეს გაამარტივებს სადაო პროცესების გადაწყვეტას. მინისტრობის კანდიდატების განცხადებები სრულად ემთხვევა მმართველი გუნდის წევრების პოზიციას. ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ მოკლე და ამბიციური გეგმებით მამუკა ბახტაძე შეძლებს ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს უპასუხოს. ისინი ამბობენ, რომ დაპირებები სრულად შესრულდება, ვინაიდან დაპირებების ნაწილის შესრულება პარლამენტმა უკვე სხვადასხვა კანონში ცვლილებებით დაიწყო. ეს ახალი ხედვა, ახალი ეკონომიკური პოლიტიკა სამართლიანობის პრინციპებზე აგებული და ეს არის გამსაზღვრელი სწორედ. მე მგონია, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება სწრაფად განხორციელდეს, ამიტომ ჩვენ ამ ინიციატივებს კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებებით პასუხობთ. უკვე დაწყებულია ეს პროცესი და მიმდინარეობს ამ კანონპროექტების განხილვა. ეს არის საჩქარო, იმიტომ რომ მოქალაქეებმა რაც შეიძლება სწრაფად იგრძნონ შვება. პარლამენტი მიესალმება გუნდში განახლებას, მიესალმება ენერგიულ ადამიანებს, რომელთაც აქვს პროფესიული კომპეტენცია და ძლიერი мотиваცია იმისათვის, რათა გადავჭრათ ამოცანები, რომელიც ახლა დგას ქვეყნის დღის წესრიგში. როგორც გითხარით, საჭიროა ქმედითი, მკვეთრი გადაწყვეტილებები. გუნდში არ არის ადამიანი, რომელიც თანაგუნდელზე გააკეთებს ისეთ განცხადებას, როგორიც გაუხარდება ნაციონალურ მოძრაობას. რაც შეეხება ცვლილებებს მინისტრთა კაბინეტში, როგორც გითხარით, მამუკა ბახტაძე მოკლე დროში წარმოადგენს უკვე რესტრუქტურიზაციის გეგმას და განახლებულ შემადგენლობას მინისტრთა კაბინეტის.
მინისტრობის კანდიდატებთან და სამთავრობო გეგმასთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები აქვს პარლამენტში ოპოზიციას. საპარლამენტო უმცირესობა ნდობისთვის კენჭისყრის პროცედურებში მონაწილეობას არ მიიღებს, რადგან ისინი ამბობენ, რომ დღეს პარლამენტში არის ფორმალობა და ამ ფორმალობაში მონაწილეობის მიღება არ სურთ. მოხსენებაში დავინახეთ ჩამორჩენილი იდეებით გაჟღენთილი ეკონომიკური შეხედულებები, დრომოჭმული, რომელიც ჯერ კიდევ შეორნაძის პერიოდში ჰქონდა გაგონილი, აქცენტები აღებული რეგულირებაზე და სახელმწიფოს როლის მეტად გაზრდიერებაზე. ეს არის ფაქტობრივად წარუმატებლობისთვის განწირული ეკონომიკური პროგრამა. ეს არის გაგრძელება სხვადასხვა ფორმით იმ ხედვის კი არა, ხედვის არქონისა, რაც ახასიათებს ივანიშვილის გუნდს და ქართულ ოცნებას. მათი პოლიტიკის შედეგია ის, როგორც ჩიხშიც არის შესული ქვეყანა, ყველა მიმართულებით, ეკონომიკის სიღარიბის დის, უმუშევრობის დით. არც ერთ მიმართულებით ჩვენ არ გაგვიგია არანაირი კომპეტენტური ხედვა, იმიტომ რომ ეს გუნდი მთლიანად, არა მარტო ეს პრემიერის კანდიდატი, არის გუნდი, რომელსაც არ გააჩნია არანაირი პოლიტიკური ფუნდამენტური შეხედულებები, არც ხედვა. ნდობის გამოცხადების პროცედურები პარლამენტში დღეს 12 საათზე დაიწყო და ამ დრომდე გრძელდება, როგორც მაყურებელმა უკვე იცის, ეს არის ცვლილებების პირველი ტალღა, მეორე ტალღა უკვე ხვალიდან დაიწყება, რაც გულისხმობს კანონმდებლობაში ცვლილებებს და სამინისტროების შემცირებას. ამის შემდეგ უკვე დაახლოებით 3 კვირაში მამუკა ბახტაძე პარლამენტში ხელახალი ნდობისთვის განახლებული კაბინეტით მოვა. მადლობა, პარლამენტიდან საუბრობდა ნინო არღულიანი. ახლა სტუმართან უნდა განვაგრძოთ საუბარი. სასჯელ ახსნების მინისტრობის კანდიდატი კახა კახიშვილი არის ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო კახა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში სიახლეებია თქვენს უწყებასთან დაკავშირებით. გაქვთ თუ არა ინფორმაცია კონკრეტულად რა სიახლე იქნება სასჯელ ახსნების მიმართულებით? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს უწყებასთან დაკავშირებულ საუბრებს გაერთიანებასთან მიმართებაში გაინტერესებთ ალბათ თქვენ გახსნით, ხო? ამაზე კონკრეტულად ჯერ არ არის საუბარი. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა განაცხადა, რომ ის გეგმავს სამინისტროების გაერთიანებას და 11-მდე დაყვანას. ბუნებრივია საუბარი ასევე სასჯელ ახსნებისა და იუსტიციის სამინისტროს გაერთიანებაზე. კონკრეტულად ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით მუშაობა არ დაწყებულა, ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ და თქვენ თავად აღნიშნეთ ეთერში, რომ ამას სჭირდება შესაბამისი პროცედურები. პირველი პროცედურა არის ის, რაც დღეს ხდება, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა უნდა მოიპოვოს ნდობა და შემდგომში, როდესაც ის შეუდგება უფლებამოსილებას, დაიწყება კონსულტაციები პარლამენტში, იმიტომ რომ სამინისტროების გაერთიანებას, შემცირებას, გამსხვილებას სჭირდება საკანონმდებლო რეგულაციები. შესაბამისად, სხვადასხვა საკანონმდებლო აქტებში უნდა შევიდეს ცვლილებები და ცვლილებების შემდეგ უკვე იქნება შესაძლებელი ვიმსჯელოთ კონკრეტულად სამინისტროების გაერთიანებაზე. ალბათ ამ ცვლილებების განხილვის დროს იქნება ასევე სხვადასხვაობა, ასე რომ ეს არის უკვე მეორე ეტაპი. პირველ ეტაპზე ახლა დღეს რაც ხდება პარლამენტში, ეს არის ნდობის მოპოვება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის და ასევე იმ მინისტრების, რომელიც ვარ წარმოდგენილი, მინისტრობის კანდიდატურის. ბატონო კახა, მას შემდეგ რაც უკვე გავრცელდა სასჯელ ახსნების სამინისტროსთან დაკავშირებული მოსალოდნელი სიახლეების შესახებ ინფორმაცია, გაჩნდა კითხვა კონკრეტულად თქვენ პერსონასთან დაკავშირებით, გამოითქვა ეჭვი, ვარაუდი, რომ შესაძლოა მას შემდეგ რაც თქვენი უწყების ნაწილი იუსტიციის სამინისტროს შეუერთდება, თქვენც გადახვიდეთ იუსტიციის სამინისტროში და ასევე შესაძლოა მთავარ პროკურორის რანგში გიხილოთ. თქვენთან რაიმე ტიპის კონსულტაცია ამ ეტაპზე არ მიმდინარეობს? მე შემიძლია გულსფელად გითხრათ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით, არც ერთ საკითხთან დაკავშირებით მე არანაირი კონსულტაციები არ მქონია. გარდა იმისა, რომ თქვენთან ერთად ვისმენ სხვადასხვა ვერსიებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ექნება კონსულტაციები თუნდაც გაერთიანებებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი უწყება სასჯელ ახსნებისა და პრობაციის სამინისტროს გულისხმობს, სადაც მუშაობს 5000-ზე მეტი ადამიანი, 9800 კაცი გულისხმობ იმ ადამიანებს, რომლებიც იმყოფებიან პატიმრობაში, იღებენ სერვის ამ სამინისტროს მეშვეობით. 24000 პრობაციონერია. ესე მარტივად, რა თქმა უნდა, ვერ მოხდება შერწყმა. ერთის მხრივ სასჯელ ახსნებისა და პრობაციის სამინისტროს ანალოგი ევროპულ ქვეყნებში არ არის, მაგრამ მეორეს მხრივ
გაერთიანება ესე მექანიკურად ვერ მოხდება, მით უმეტეს როგორც საუბრობენ, რომ ერთი დეპარტამენტის სახით შეუერთდება, ეხლა რა თქმა უნდა, ერთი დეპარტამენტის სახით ვერ შეუერთდება, იმიტომ რომ რამოდენიმე წამყვანი დეპარტამენტია საჯარო ახსოვების და პრობაციის სამინისტროში და ისე რომ ვიცოდეთ, რამოდენიმე სამინისტროს ფუნქციასაც კი ასრულებს საჯარო ახსოვების და პრობაციის სამინისტრო. ასრულებს როგორც პენიტენციურ დეპარტამენტის სახით საჯელის აღსრულებას, სამედიცინო დეპარტამენტი ძალიან დიდი დეპარტამენტია და თქვენ იცით, რომ ჩვენთან არის ორი ავტონომიური საავადმყოფო, ეს არის ციხის რესპუბლიკური საავადმყოფო და ეს არის ტუბერკულოზის მკურნალობის საავადმყოფო, მუშაობს 8-ზე მეტი ექიმი და 8000-ზე მეტი ექთანი. ამავდროულად არის ჯარის კომპონენტი, საჯარო ახსოვების და პრობაციის სამინისტრო იწვევს წვევანდელებს დაახლოებით 1800 კაცამდე წელიწადში, სავის ყაზარმული სწავლებებით და ასე შემდეგ. არის კიდე კომპონენტი ბადრაგირების კომპონენტი, რა თქმა უნდა, საგამოძიებო დეპარტამენტი, ასევე ანალიტიკური დეპარტამენტი, ასე რომ კარგად უნდა იყოს გავლილი შერწყმის პროცედურა, რასთან უნდა შეერწყას, იმიტომ რომ სხვადასხვა მოდელებია ევროპაში. ესეც ალსახად რომ ევროპაში ესე არ არის. მაგალითად არის მოდელი, სადაც ევროპაში რომელიღაც ქვეყანაში დაუშვათ პენიტენციური დეპარტამენტი არის იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში, მაგრამ ამავდროულად სამედიცინო დეპარტამენტი არის ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში. სხვა პრობაციის დეპარტამენტი საერთოდ ცალკეა, ან უბრალოდ კონკრეტული ხედვა ამასთან დაკავშირებით ბატონო კახა, სხვადასხვა როდესაც საკითხები ეხება კონსულტაციები უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, მით უმეტეს ქუთაისიდან ცოტა დაგვიანებით მოდის ჩემი ხმა, რისთვისაც ბოდიშს გიხდით, მიწევს ხმის გადაფარვა. ბატონო თქვენ დიახ კონსულტაციებზე განაცხადეთ, რომ ჯერჯერობით არანაირი კონსულტაცია არ ქონიათ, მარტივად რომ თქვათ 2 კვირაში დაახლოებით 3 კვირაში უნდა ნახოთ ჩვენ ახალი სამთავრობო გუნდი. გუშინ ვისმენდით თქვენს ამბიციურ გეგმებთან დაკავშირებით, მიზნებთან დაკავშირებით. თქვენ ახლა რა პოზიციაში იმყოფებით? საუბრობთ გეგმებზე, თუმცა ინფორმაცია არ გაქვთ, წარმოდგენა არ გაქვთ, თუნდაც 2 კვირის შემდეგ დაიკავებთ თუ არა რაიმე თანამდებობას, რომ დავაზუსტოთ. შესაძლოა შერწყმაზე, ფუნქციების განაწილებაზე არ გქონდეთ კონკრეტული ინფორმაცია, თუმცა პერსონალურად თქვენთან დაკავშირებით არ გაქვთ არანაირი სახის ინფორმაცია. თქვენ არასწორად გაქვთ გაგებული. როგორც ჩანს, ან აღქმული ის, რასაც მე ვისაუბრე. მე ვისაუბრე არა იმაზე, რასაც მე ან სხვა განახორციელებს 5 წლის შემდეგ. ეს არის ცოცხალი კანონ პროექტები, რომელიც უკვე გაწერილია და რომელსაც ვერ დახევს ვერავინ. კახიშვილი იქნება თუ სხვა იქნება, მაგას ვერ დახევს და ბუნებრივია ის აუცილებლად იქნება ინიცირებული საქართველოს პარლამენტში. არა აქვს მნიშვნელობა ამის ინიცირებას ვინ მოახდენს, ეხლა კახიშვილი მოახდენს თუ სხვა მოახდენს. ეს ვიგულისხმევ. ეს ინიციატივები უკავშირდება სასჯელით რეაბილიტაციას, ეს ინიციატივები უკავშირდება ბრალდებულების რისკების შესაბამისად დაყოფას, იმიტომ რომ ჟავდებულების პროგრამა ჩვენ უკვე შევასრულეთ. სხვადასხვა, მაგალითად იგივე რაზედაც ვისაუბრე, ჯარის კომპონენტი არ შეიძლება რომ 18 წლის ბავშვები იდგნენ კოშკურებზე, კონდეთ ავტომატი და ამ ბავშვების იმედეთ იყოს დაუშვათ ციხე, ან ეს ბავშვები არ აღმოჩნდნენ შარში. ამიტომ 21 საუკუნეში არის სხვადასხვა ტექნოლოგიები, რომლის გამოყენებითაც შესაძლებელია ამის ჩანაცვლება. ბევრი სხვა პროგრამა, რომელიც უკვე გაწერილია, თქვენ იცით რომ დიდი ნაწილი განხორციელდა 2012 წლიდან დღემდე და ასევე გაწერილია რეგულაციები, რომელიც ელოდება ინიცირებას. გასაგებია ამ ცვლილებებს, რომელიც ინიცირებული გაქვთ, განახორციელებთ თქვენ ან სხვა ვინმე, მე იმედი ამჯერად სწორად აღვიქვით თქვენი კომენტარი. შეუქცევადი პროცესია, მე ვიგულისხმე ეს რომ ეს არის შეუქცევადი პროცესი ამ სისტემის რეფორმირების, ასე რომ ამას პერსონალურად კახიშვილი განახორციელებს, ქალბატონი განახორციელებს თუ სულ სხვა ადამიანი განახორციელებს, დიდი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ეს უკვე გაწერილია და განხორციელდება აუცილებლად. აუცილებლად დაიხურება მაგალითად მე-7 ტიპის დაწესებულება, თქვენ იცით, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვეშ და რომელიც აუცილებლად დაიხურება ნებისმიერ პირობებში, მინისტრის პირობებში და ალბათ ამ დღეებში დავხურავ, სანამ კიდე არის ამის შესაძლებლობა, იმიტომ რომ სხვა დაწესებულება მზად არის და ფაქტობრივად ხდება მჟავდებულების გადაყვანა. ვისაუბროთ იმაზე, რაზეც თქვენ პარლამენტში განაცხადეთ, კონკრეტულად იმ შესრულებულ სამუშაოებზე და ასევე გეგმებზე, პენიტენციური სისტემა მცირე ზომის ციხეების მოდელებზე გადადის. ეს არის თქვენი გეგმა, რატომ დადგა დღის წესრიგში მცირე ზომის მოდელის ციხეები და რას გულისხმობს ეს ინიციატივა, უფრო დეტალურად რომ აგვიხსნათ? ჩვენ იცით, რომ ჩვენი ძირითადი ამოცანა არის ერთი
უფლებების გამტკიცება პენიტენციურ სისტემაში, იმიტომ რომ ციხე არ უნდა იყოს აღქმული როგორც იზოლაციისა და თამხლები დასჯის საკითხით. ციხე არის თავისუფლების აღკვეთა, რომელიც წარმოადგენს სასჯელის უკიდურეს ზომას და სახეს, აქედან გამომდინარე, ერთია რომ ხდება ადამიანის იზოლირება, თავისუფლების აღკვეთა, მაგრამ მეორეა რომ ეს თავისუფლების აღკვეთა უნდა აღსრულდეს ადამიანურ პირობებში. ეს არის ერთი ამოცანა. მეორე ამოცანაა რომ ის ადამიანი და ძალიან ბევრია ისეთი ადამიანი, რომელმაც ჩაიდინა დანაშაული, მაგრამ თავისი არსით არ არის კრიმინალური სუბკულტურის მატარებელი, ასეთმა ადამიანმა მიიღოს რეაბილიტაციის პროგრამები. იმიტომ რომ სასჯელის მოხდის შემდეგ არ აღმოჩნდეს უკვე თავისუფლებაზე, როდესაც გავა, ძალიან რთულ მდგომარეობაში, როდესაც აღარც ხელობა აქვს, აღარც დაუშვათ ზოგ შემთხვევაში სახლი აქვს და აღარც ფინანსური რესურსები არ აქვს და კვლავ იძულებული არ გახდეს ჩაიდინოს დანაშაული, ხო? და კიდე მესამე კომპონენტი ეს არის კრიმინალური სუბკულტურის მატარებლები, რომლებსაც რა თქმა უნდა უნდათ რომ უფრო მეტი ადამიანი ყავდეთ გავლენების ქვეშ და თქვენ იცით მათი მიდგომები და ისინი ატარებენ რეფორმებს. ის მაგალითად რაც მათ ეგზალებოდათ 20 წლის წინ, ეხლა გაამარტივეს უცბად რომ უფრო მეტნი გახდნენ და უფრო მეტნი მოიზიდონ. ჩვენი რეფორმები უნდა იყოს უფრო მკაცრი, უფრო სწრაფი, სამართლიანი, რომ რაც შეიძლება მათი გავლენები შევავიწროოთ. და ამიტომაც ამაზე ვმუშაობ და როდესაც საუბრობდი მცირე ციხეებზე, ეს გვაძლევს ერთ-ერთი კომპონენტია, არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი კომპონენტია მართვის ეფექტური მოდელი. ახლა რა თქმა უნდა, 500 კაციანი ციხის მართვა ბევრად ადვილია ვიდრე 2800 კაციანი ან ციხის ან ღია ტიპის დაწესებულების. ამაზეა საუბარი, ამას სჭირდება თანხები, მაგრამ სახელმწიფო მზად არის ეტაპობრივად ეს ნოვაციები განახორციელოს. მადლობა. საჯელახსოვლების მინისტრობის კანდიდატი კახა კახიშვილი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. ახლა ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ელენე ხოშტარია გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონო ელენე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღეს ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენლის მხრიდან მოვისმინეთ ასეთი შეფასება, რომ დღეს არაფერი ახალი არ გაგუგია, მათ შორის არც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისაგან. მოდით რომ გავყვეთ პუნქტობრივად, მაგალითად მთავარი იდეა და ინიციატივა მცირე მთავრობის კონცეფცია. გუშინაც მოვისმინეთ შეფასებები, რომ იდეა მცირე მთავრობის კონცეფციასთან დაკავშირებით არის სწორი, თუმცა მაინც არ სკეპტიკურად ხართ განწყობილი. რაში არის პრობლემა? თუ იდეა სწორია, მაშინ იდეის ავტორებთან არის პრობლემა. არა, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ჩვენ აი რა ვითარებაა დღეს პარლამენტში, ხო? რა პროცესში ვარ ჩვენ? ჩვენ გვეუბნება ახალი კანდიდატი პრემიერ-მინისტრობის, რომ მე ახლა შემოვდივარ, გამომიცხადეთ დობა, ოღონდ გუნდი, რომელიც ამას განახორციელებს, ხო, რაც არის ერთ-ერთი მთავარი, ანუ მთავრობა, რომელიც გვეყოლება, რომელიც პასუხისგებლობას იღებს ამ რაღაცა ახალ ხედვაზე, ეს ჯერ მე არ ვიცი და ცოტა ხანში მე კიდე ამით შემოვალ. თავისთავად, აქედან გამომდინარე, სრულყოფილად მსჯელობა აი ამ სიახლეზე არის აბსოლუტურად არასერიოზული, იმიტომ რომ რაღაცა კომიკური ვითარებაა, როდესაც არ ვიცით ვის უცხადებთ რეალურად ნდობას და რა გუნდი განახორციელებს ამას. ეს ერთი. მეორე, იგივე მცირე მთავრობის იდეა და შემცირება სახელმწიფო აპარატის ხარჯების, ეს იყო წლების განმავლობაში ჩვენი მოთხოვნა, რჩევა თუ გნებავთ ხელისუფლების მიმართ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, ოღონდ აქ არის ლაპარაკი არა მხოლოდ მცირე მთავრობაში რა იგულისხმება, ხო, იდეაში რა კონცეფციაა ეს არის ერთი, რომ სახელმწიფო ხარჯები მცირდება და არ იბერება ეს აპარატი, რისი გაბერვაც მოხდა სწორედ ქართული ოცნების პირობებში ამ 5 თუ 6 წლის განმავლობაში, ეს ერთი. და მეორე, ეს არის სახელმწიფოს ჩარევა ეკონომიკაში, ანუ ჩარევის ხარისხი, ეს არის გადასახადები, ეს არის რეგულაციები და მთელი რიგი სხვა საკითხები, რაზეც ძალიან ფუნდამენტური სერიოზული მსჯელობა არის საჭირო, რამდენად აი ესეთ ნაბიჯზე მიდის ეს ხელისუფლება, მაგრამ მარტივ მაგალითს მოვიყვან. როდესაც კვირიკაშვილი წინა ნდობას გთხოვდა პარლამენტში, ისინი თუ გახსოვთ სტრუქტურული ცვლილებები ჩატარდა, მაშინ იყო საუბარი ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზეც და ცენტრალური ხელისუფლების დონეზეც, რომ მცირდებოდა მთავრობა და მაშინ ჩვენ ვიკითხეთ ზუსტად რომ ეს შემცირება რისთვის კეთდება, რომ შემცირდეს ხარჯები, კიო. მე ვიკითხეთ რამდენი მცირდება ხარჯები, არ ვიცითო. მე ვიკითხეთ, აბა როდის გავიგებთ ამას? გითხრეს 3 თვეშიო. თუმცა ამ შემთხვევაში კონკრეტული ციფრი დასახელდა 100 მილიონი ლარი. ანუ
ეხლა დასახელდა ეს ციფრი, თუმცა იმ მასშტაბთან შედარებით, რაც გაზრდილია ამ პერიოდის განმავლობაში, ეს არ არის დიდი ციფრი, თუმცა ამაზე მსჯელობა შეიძლება და ეს არ არის 100 მილიონის ლანის დაზოგვა, არ არის მცირე მთავრობის კონცეფციის სრულყოფილად განხორციელება, მაგრამ სხვა რამეზე ვსაუბრობდი მე. ესეთი ტიპის დაპირებები ჩვენ მოგვისმენია და იგივე პარლამენტში ტრიბუნასთან ჩვენ მოგვისმენია, რომ აი მცირდება მთავრობა და რეალურად პირდაპირ დაპირება იყო, რომ მარტში გეტყვით, რამდენით შემცირდება ხარჯები და უბრალოდ არ შემცირებულა. ანუ ტრადიცია იმისა, რომ ერთს ამბობენ და მეორე საკეთება მაღალია. ასევე მაღალია ტრადიცია და პრობლემა ამაშია. პიროვნებებში კი არ არის პრობლემა. პრობლემა იმაშია, რომ ამ დარბაზში ქართული ოცნების დეპუტატები, ხო, ვინც უმრავლესობაში არის, არასდროს არ სვავს კითხვას და არ თხოვს პასუხს ხელისუფლებას. მაგალითად, ისინი არ თხოვდნენ პასუხს კვირიკაშვილის მთავრობას, მაშინ, როდესაც მან პირობა არ შეასრულა და არ გვითხრეს ხარჯები რამდენად შესრულდება, არც გახსენებიათ ეს. ხოლო დღეს, როდესაც კვირიკაშვილს უკვე ზურგი აქცია ივანიშვილმა, დაიწყეს საუბარი რაღაცა ტიპის პრობლემებზე, რომ თურმე იცით ნაწილმა, რომ თურმე სიღარიბის პრობლემა ქონია. ამიტომ აქ იმაში კი არ არის საქმე, ვთქვათ, შინაარსობრივად რას ამბობენ. რამდენად მუშაობს სისტემა, რომ აი მთავრობა რაღაცას დაგვპირდება, პარლამენტი რეალურად თხოვს ამაზე პასუხს, არ თხოვს, ეკამათება, რა კამათზეა საუბარი. გუშინ მოისმენდით ბატონი ზარდიაშვილის, არ ვიცი, რაღაც ეპოქალური გამოსვლა იყო, ალბათ იშვიათია ჩაეწერება პარლამენტარიზმის ისტორიაში, როდესაც მან თეა წულუკიანს ერთ-ერთ სიმბოლოს ქართული ოცნების მხრიდან სამართლიანობის და მართლმსაჯულების ჩავარდნის ოდა მიუძღვნა, როგორ მოახერხეთ ხალბატონო თეა, რომ ხართ ესეთი კარგი, აი ეს იყო შინ ასე ვთქვათ, ინტერპრეტაციას არ ვაკეთებ, ეს იყო გამოსვლის შინაარსი იმ ვითარებაში, როდესაც კრიზისი არის სწორედ მართლმსაჯულების სისტემაში, ანუ აღქმა ამ გუნდის მხრიდან არც პრობლემების, არც პასუხისგებლობის და შესაბამისად არც ხედვის ჩვენ ჯერ ვერ დავინახეთ, მით უმეტეს კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არ ვიცით რა გუნდით წარდგება. კიდე ერთი ნიუანსია, თუ მაქვს დრო, თუ არა და კი ბატონო დაასრულეთ და მე გავაგრძელებ. დიახ, დაასრულეთ. ანუ მე მაინტერესებდა ერთადერთი კითხვა მქონდა დარჩენილი, რომ არც ერთ კომპონენტში თქვენ მთავრობის წევრობის კანდიდატებს არ ეთანხმებით, არ არის თემა, სადაც დაუშვათ თქვენი ხედვა ერთმანეთს შესაძლოა ემთხვეოდეს. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ბატონი კახიშვილის მინისტრობა თუ შეიძლება ხო საუბარი იმაზე, რომ რაღაცა გაკეთა, მე მგონია, რომ პენიტენციურ სისტემაში და ეს პირველად არ ვამბობ ამას წლების განმავლობაში, როდესაც შემოდიოდა ინიციატივები, ნამდვილად გადაიდგა ნაბიჯები და აბსოლუტურად არ მოვერიდები ამის თქმას, რომ ეს ის მინისტრია, სადაც პროგრესი მით უმეტეს იმ სფეროში, რომელიც ნამდვილად დიდი ჩავარდნა იყო, მოხდა, მაგრამ ეხლა აქ აი ამას ვამბობდი ზუსტად ამ კითხვას ვეხმაურები ფაქტიურად. აი მოდის ახალი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და იძახის, რომ მე ჯერ არ ვიცი რა გუნდი იქნება. მაგრამ ერთადერთი რაც მან იცის ზუსტად ეს არის ის, რომ კვირიკაშვილის ეგრეთ წოდებული გუნდი, ანუ კუმსიშვილი და ვინც იყვნენ ხო ეს გუნდი, ისინი აქ არ არიან წარმოდგენილები, მათი მოადგილეები არიან, მაგრამ თეა წულუკიანი, რომელიც არის კიდე ერთხელ ვიმეორებ, თეა წულუკიანში კი არ არის პრობლემა. ის იქცა სიმბოლოდ იმ ჩავარდნის აი ამ მართლმსაჯულების სისტემაში, რომელიც ქვეყანაში გვაქვს, თეა წულუკიანი აქ არის. ანუ დამოკიდებულება იგივე მამუკა ბახტაძის იმ კრიზისის მიმართ, რომელიც არის ქვეყანაში, არ არის ადეკვატური, ის ვერ გზნობს პასუხისგებლობას, რაში იყო ჩავარდნა, თუნდაც კვირიკაშვილის მთავრობის, თუმცა პირობითია კვირიკაშვილის, ეს ხო ბიძინა ივანიშვილის მთავრობაა, ხო? მთლიანად დამოკიდებულება არ შეცვლილა. უბრალოდ შიდა გარჩევის შედეგად მოიშორეს რაღაცა კვირიკაშვილის გუნდი, ეხლა დაიწყეს კვირიკაშვილზე ლაპარაკი, თითქოს მას აწმენდნენ ამ ყველა პრობლემას და ნამდვილად არ არის ეს სამართლიანი, რომ ყველაფერი კვირიკაშვილს აკიდო და მეორეს მხრივ თეა წულუკიანი, რომელიც ამ პრობლემის ერთ-ერთი სიმბოლოა, ის აიაგზის დარბაზში და ჩვეულებრივად აგრძელებს საუბარს. მადლობა. ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ელენე ხოშტარია პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. ახლა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო არჩილ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. წინა რესპონდენტის პრეტენზიები, ასე ვთქვათ, კრიტიკა გეხებოდა თქვენს, მათ შორის დეპუტატებს და ასეთი რამე თქვა, რომ დეპუტატებს მოსწონდათ გიორგი კვირიკაშვილის მთავრობის მუშაობაცო და არც ერთი პრეტენზია არ გამოთქმულა, თუნდაც იმ სხდომის შემდეგ, რომლის მეორე დღესაც უკვე გიორგი კვირიკაშვილი წავიდა თანამდებობიდან. თქვენი აზრით, უმრავლესობის წევრების მიერ პროგრამის სამთავრობო გუნდის კანდიდატის ობიექტურად შეფასებაზე კითხვები არის ლეგიტიმური? მივესალმები საზოგადოებას, მე ამაში რა თქმა უნდა არ ვეთანხმები ელენეს. პირველი კითხვები სწორედ პარლამენტში დაისვა და პირველი განცხადებები პარლამენტში გაკეთდა ჯერ კიდე თვეების წინ იმასთან დაკავშირებით, რომ საჭირო იყო სოციალურად დაუცველი ჯგუფებისთვის უფრო ქმედითი, უფრო აქტიური გადაწყვეტილებების ზომების გატარება, ასევე იცით რომ ჩვენ გვქონდა
განხილვები, რამდენიმე მიმართულებით, რაზეც სწორედ დღეს არის საუბარი, რაც პოლიტიკური დებატები ამ თემებზე იმართება, მათ შორის ელენე საუბრობდა, მე მინდა მას შევახსენო, რომ სწორედ პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება საგამოძიებო კომისიის შექმნის შესახებ, უმრავლესობამ დაუჭირა მხარი ამ გადაწყვეტილებას და ეს გადაწყვეტილება ჩვენი მიღებული არის შესაბამისად, ეხა იმის ნიველირება მისი მხრიდან, რომ პარლამენტი არაფერს არ აკეთებს, ვფიქრობ, კარგს არაფერს მოუტანს პარლამენტს და სულ ამას რო თავი დავანებოთ, არის ელემენტარულად უსამართლო შეფასება. მე დღესაც შემიძლია კონკრეტული გამოსვლები გავიხსენო, სადაც დეპუტატები ზუსტად იმ პრობლემებზე საუბრობენ. ყოველთვის ეს არ არის მხოლოდ დღეს, ან მხოლოდ ერთი თვის წინ ყოველთვის საუბრობენ დეპუტატები იმ საკითხებზე, რაც აწუხებს საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ელენეს უნდა რომ უმრავლესობა მილაპარაკოს ოპოზიციასავით, მაგრამ ეს ვერ მოხდება ელემენტარულად იმის გამო, რომ ჩვენ ვართ გუნდი და რა თქმა უნდა, გუნდი არასდროს არ იქცევა ისე, რომ საკუთარი წევრების მიმართ არის ისე არაკორექტული, როგორც ამას აკეთებს ოპოზიცია. ეხლა თუ ოპოზიციას უნდა რომ პარლამენტში ჩვენ გამოვიდეთ ისეთი ტექსტებით, როგორიცაც გამოდის ქაბატონი ელენე, როგორც გამოდის რომან გოცირიძე და სხვა ჩვენი კოლეგები, რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნება ესე, მაგრამ ის განწყობები, რაც აქვს საზოგადოებას, ჩვენ რა თქმა უნდა პარლამენტში წარმოდგენილი გვაქვს. ბატონო, კონკრეტულად დღევანდელ ვითარებას მე პირდაპირ გადავალ, იმიტომ რომ ხომ ახლა მიმდინარეობს, პირდაპირ გეტყვით, რომ დღეს ქვეყანას სჭირდება ქმედითი მკვეთრი გადაწყვეტილებები, სჭირდება სწრაფი გადაწყვეტილებები, რიგი მიმართულებებით, რაზეც საზოგადოება გამოთქვამს შეკითხვებს, საზოგადოებას აქვს მოთხოვნები კონკრეტული და ვფიქრობ, ჩვენ გუნდში არსებობს სრული და სწორი შეფასება იმის, თუ რა არის დღეს საჭირო, რა არის გასაკეთებელი. ამის დასტური არის ის, რომ მამუკა ბახტაძე დღეს პარლამენტში მოვიდა ძალიან ქმედითი და კონკრეტული სამოქმედო გეგმით, პირდაპირ გეტყვით, აქ საუბარი არის პენსიების ზრდაზე შემდეგი 2 წლის განმავლობაში, საუბარი არის ხელფასების ზრდაზე სამართალდამცავ სისტემაში, ასევე საგანგებო სიტუაციების სამსახურში, საუბარი არის განათლების სისტემაში მეტ ინვესტიციაზე, ხარისხის გაუმჯობესებაზე, საუბარი არის ახალგაზრდების უფრო მეტად დასაქმებაზე და ახალი უფრო ძლიერი ეკონომიკის შექმნაზე ახალგაზრდებთან ერთად, საუბარი არის გადასახადების დაწევაზე მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, კიდევ 32-მდე ინიციატივა და მიმართულება, რაზეც პროგრამაში საუბრობს. მე პირადად როგორც უმრავლესობის ლიდერს მიმაჩნია, რომ ეს არის ზუსტად ის ნაბიჯები, ის სწრაფი მკვეთრი ქმედითი გადაწყვეტილებები, რასაც საზოგადოება ელოდება მთავრობისგან. რა თქმა უნდა, პარლამენტის მხრიდან სრული მხარდაჭერა აქვს იმას, რომ აქტიურად, ძალიან დროულად მოგვარდეს საკითხები, რაც დღეს ჯერ კიდევ რჩება დღის წესრიგში და ეს არის პირველ რიგში ოჯახები, რომელიც პირისპირ რჩებიან სიღარიბეს. ბატონო არჩილ, თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ ახლა საუბრისას გუნდი, დღეს ირაკლი სესიაშვილმაც თქვა, რომ მამუკა ბახტაძე არის გახსნილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატიო და ეთყობა პარლამენტთან მჭიდრო ურთიერთობაშიო. საინტერესოა, რა იგულისხმება პარლამენტთან მჭიდრო ურთიერთობაში, რა გადაწყვეტილებებზე მუშაობთ დაუშვათ ერთობლივად, იმიტომ რომ წინ კიდევ ხანგრძლივი 2 კვირა გველოდება, სამუშაო პროცესი არის თქვენთვის. რა ფორმატში მიმდინარეობს ახლა კონსულტაციები თქვენთან, მაგალითად საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერთან, მიმდინარეობს თუ არა მოლაპარაკება სტრუქტურულ ცვლილებებთან დაკავშირებით? ერთ რამეს გეტყვით ხაზგასმით, ქვეყანაში სწორედ მოქმედი პარლამენტი არის სტაბილურობის, ლეგიტიმაციის მთავარი წყარო და იმ რეფორმების მთავარი მხარდამჭერი, რომელიც უნდა განხორციელდეს, შესაბამისად სწორედ მოქმედი პარლამენტი უზრუნველყოფს იმას, რომ ახალ გუნდზე, ახალ დღის წესრიგზე მოხდეს გადასვლა შეუფერხებლად. რა თქმა უნდა, დღეს დღევანდელი განხილვის მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენ მხარი დაუჭიროთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს პრემიერ-მინისტრის პოზიციაზე, მივცეთ მას ლეგიტიმაცია და საშუალება, რომ წარმოადგინოს მთავრობის რესტრუქტურიზებული შემადგენლობა, წარმოადგინოს ახალი კაბინეტი. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, დღეს საჭიროა ძალიან პრინციპული, სწრაფი, მკვეთრი, გაბედული გადაწყვეტილებები იმ პრობლემების წინააღმდეგ, რომელიც რჩება დღის წესრიგში. მე ვფიქრობ, მამუკა ბახტაძემ ეს უნდა შეძლოს განახლებული გუნდით, საჭიროა ძალიან აქტიური, მოტივირებული ადამიანები გუნდში. რა თქმა უნდა, ეს არ გამორიცხავს, რომ ის ძალიან წარმატებული მინისტრები, რომლებიც დღეს არიან კაბინეტში, დარჩებიან. აქ ელენემაც ისაუბრა და მე შემიძლია არაერთ სხვა წარმატებაზე მოგიყვეთ, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, პოლიტიკური კონსულტაციები დღეიდან უკვე აქტიურ რეჟიმში გაგრძელდება
რესტრუქტურიზაციაზე, მთავრობის ახალ სტრუქტურაზე და ახალ შემადგენლობაზე. უახლოეს პერიოდში მამუკა ბახტაძე სწორედ პარლამენტში წარმოადგენს განახლებულ სტრუქტურას და კაბინეტს. დიახ, სწორედ ამ ფორმატთან დაკავშირებით მე კიდევ ერთხელ დავაზუსტებ კითხვას, მივცეთ ლეგიტიმაცია, თუმცა მამუკა ბახტაძესთან ერთად კიდევ რა ფორმატში მიიღება გადაწყვეტილება, ეს არის საინტერესოა. გასაგებია, რომ პარტიის თავმჯდომარე არის გადაწყვეტილების მიმღები, თუმცა მასთან ერთად კიდევ ვინ იღებენ მონაწილეობას, მაგალითად, პარლამენტიდან ისეთი სახეები, როგორც თქვენ ბრძანდებით, ლიდერები პარტიის მიიღებენ თუ არა მონაწილეობას, თუნდაც ახალი სახეების შერჩევაში. როგორი იქნება ფორმატი მთავრობის შექმნის? დიახ, მეორე ნაწილად დავყოფდი ამ პროცესს. პირველი რაც შეეხება შიდა პარტიულ კონსულტაციებს, რა თქმა უნდა, გუნდი და განსაკუთრებით პოლიტიკური ლიდერები, პარტიის ლიდერები იქნებიან ამაში ჩართული და ვართ კიდეც ჩვენ ჩართული ამ კონსულტაციებში. რაც შეეხება მეორე ნაწილს, ეს არის უკვე პარლამენტთან მთავრობის და კერძოდ პრემიერ-მინისტრის ურთიერთქმედება, ის განხილვები, რასაც მოითხოვს დემოკრატიის პრინციპები. რა თქმა უნდა, ესეც შედგება. მე დავეთანხმები ირაკლი სესიაშვილს, რომ მამუკა ბახტაძის გეგმა არის ნამდვილად გახსნილი მუშაობა პარლამენტთან, არა მხოლოდ უმრავლესობასთან, ამით მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ის კონსტრუქციული ოპოზიცია, რომელიც არსებობს ქვეყანაში, ასევე მონაწილეობდეს სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად ამ პროცესში. ეხლა რაც შეეხება რამდენიმე პარტიას, რომელთაც რეალობის შეგრძნება აქვთ დაკარგული და ქუჩაში სურთ საკითხების გადაწყვეტა, თქვენ დაინახეთ, რომ ჩვენმა სამართალდამცავებმა და სახელმწიფომ ძალიან ქმედითად, მაგრამ ამავე დროს მაღალი სტანდარტის დაცვით შეძლო, რომ მათთვის ეჩვენებინა თუ სად არის რეალურად გადაწყვეტილებების მიღების ცენტრი ამ ქვეყანაში. ეს არის პოლიტიკური და სამართლებრივი პლატფორმები და ჩვენ რა თქმა უნდა არ მივცემთ საშუალებას არც ნიკა მელიას, არც შალვა ნათელაშვილს და არც იმ ადამიანებს, ვინც ამ კოალიციაში არიან გაერთიანებული, რომ რამენაირად ქვეყანაში შექმნან ისეთი სურათი, რომ თითქოს არეულია რაიმე, აქ არაფერი არ აირევა, პირდაპირ გეტყვით, მოხდება ყველაფერი კანონმდებლობის ჩარჩოში პოლიტიკური და სამართლებრივი ფორმატების გამოყენებით. მადლობა. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. განვაგრძობთ გამოშვებას დღის სხვა მნიშვნელოვანი სიახლეებით. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პარლამენტი საოკუპაციო ხაზის დელიმიტაციისა და დემარკაციის მიზნით სპეციალურ კომისიას ქმნის. ამის შესახებ ეგრეთ წოდებულმა ვიცე-სპიკერმა რუსლან თედევმა განაცხადა, მისივე თქმით, საზღვრის დემარკაციის დროს წნელისის ხეობაში მდებარე ოსურის სოფლების ნაწილი საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიებზე აღმოჩნდა და ახლა ისინი იძულებულები არიან ტერიტორიები უკან დაიბრუნონ. საოკუპაციო რეჟიმის პარლამენტის ვიცე-სპიკერის განცხადებით, ახალი კომისია საზღვრებზე მსჯელობისას 1931-36 წლების რუკით იხელმძღვანელებს. საკითხის განხილვის აუცილებლობაზე საუბრობს დე-ფაქტო პარლამენტის თავმჯდომარეც პეტრე გასიევის განცხადებით, ცხინვალისათვის ყველა კილომეტრს ოქროს ფასი აქვს და ტერიტორიის დაკარგვა სამხრეთ ოსეთი არ აპირებს. ჩვენი პასუხი გარდა იმისა, რომ ყველა სადისკუსიო ფორმატს გამოვიყენებთ, რომ რაიმე განვითარება არ კონდეს აი ამ ძალიან არალეგიტიმურ და ყოველდღიურებელ განცხადებებს, რომელიც კეთდება, ასევე არის ის, რომ დაუპირისპიროთ საერთოდ მართლმხლართების და ამ თვითიზოლაციის პოლიტიკას მეტი განვითარება, მეტი დახმარება იმ მოსახლეობის მიმართ, რომელიც დღეს არის დაზარალებული და მართლმხლართებით გახლეჩილ სოფლებში ცხოვრობს. ჩვენ სპეციალური გეგმაც გვაქვს ამის თაობაზე, რომ ამ რეგიონების განვითარებისკენ მიმართოთ გაძლიერებული ძალისხმევა. როგორც ეს კომისია არის ეგრეთ წოდებული, ასევე მათი გადაწყვეტილებაც იქნება ეგრეთ წოდებული. საქართველოს საერთაშორისო საზღვრები არის აღიარებული და მისი შეცვლა არც ეგრეთ წოდებულ კომისიას არ შეუძლია. ესენი გათავხედნენ იმ დონეზე, რომ უნდათ უკვე გარკვეული ტერიტორიები, რომელიც უშუალოდ და ყოველთვის გორის ან ქარელის ადმინისტრაციის მუნიციპალიტეტის შემადგენლობაში იყო, ესენიც მიითვისონ. თუკი ოფიციალური სტრუქტურები ამ თემასთან დაკავშირებით ვერ იწყებენ საუბარს და ეს სწორიც არის, ვერ დაიწყებენ საუბარს ბუნებრივია საზღვარზე, რომელიც ბუნებაში არ არსებობს საქართველოსთვის, არის გამოსავალი, რომ კერძო მეპატრონეების კერძო მამულები, მინდვრები, განსაკუთრებით ნიქოზის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ზნაურისა და ცხინვალის მიმდებარე ტრასას შუაზე ყოფს, ფაქტობრივად სოლივით არის შეჭრილი, ამ კერძო ადამიანებს უნდა მიეხმაროს სახელმწიფო საერთაშორისო სასამართლოების და სხვადასხვა, თქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით დაიბრუნოს თავისი ტერიტორიები.
ამერიკის შეერთებულ შტატებში დაკავებულ ქართველ მოკრივე ავთანდილ ხურციძეს 40 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ნიუ-იორკის საოლქო სასამართლოს ნაფისმა მსაჯულებმა ის ყველა წარდგენილ ბრალდებაში დამნაშავეცნეს. შესაბამის ინფორმაციას ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტი ავრცელებს. სასჯელის ზუსტი ზომა ამ ეტაპზე უცნობია, მოსამართლე გადაწყვეტილებას 21 სექტემბერს გამოაცხადებს. გამოძიების მტკიცებით დაჯგუფება, რომელსაც რაჟდენ შულაია ხელმძღვანელობდა და რომლის შემადგენლობაშიც ხურციძე შედიოდა, არალეგალურ ვაჭრობასა და განსაკუთრებით მასშტაბურ თაღლითობაში იყო ჩართული. სულ საქმეზე 30-მდე ადამიანია დაკავებული, ქართველი მოკრივე ეგრეთ წოდებული რუსული მაფიის საქმეზე. გასული წლის ივლისში დააკავეს. სანდრეს მოწინააღმდეგე იყო მის არის. ეჭხუბა იმან. კამარი რომ იყო მაშინ ეჭხუბა. რომ ეს კამარი უშენ არ გეკუთვნისო და იგი წადერშენი ქუთაისში მოცილდი აქედანო. იმანი იცოდა რომ დაიჭირავდნენ ჩემშვილს. საქართველოს ხელისუფლებას ვთხოვ დაეხმარო ჩემშვილს. და უდანაშაულობა დაამტკიცოს. საელჩო და ჩვენი დიპლომატიური წარმომადგენლობა თავიდანვე იყო ჩართული ამ საკითხში და ყველა მხარდაჭერა, რაც შესაძლებელი იყო, რომ აღმოეჩინა საგარეო საქმეთა სამინისტროს, არის გაკეთებული. მე არაერთხელ დავსწრები ვარ ამერიკის შეერთებულ შტატებში სასამართლოს ხდომებს და მაქვს ნდობა ამერიკის სასამართლო სისტემის მიმართ, რა თქმა უნდა, უნდა დავიცადოთ და დაველოდოთ სასამართლოს გადაწყვეტილებას. დამოუკიდებელ ინსპექტორს 272 საჩივარი გადაეცა, შედეგად 20-მდე მოსამართლის მიმართ დისციპლინარული დევნა დაიწყო. ქეთევან ცინცაძემ 6 თვიანი მუშაობა შეაჯამა, მისი თქმით საჩივრების 3 ტიპი გამოიკვეთა, კერძოდ საქმეთა განხილვის გაჭიანურება, მოსამართლის მოვალეობის არაჯეროვნად შესრულება და მოსამართლის მიერ მიღებული აქტების კანონიერება. ამასთან, როგორც დამოუკიდებელმა ინსპექტორმა აღნიშნა, არც ერთი საჩივარი არ გამხდარა მოსამართლის თანამდებობიდან გათავისუფლების საფუძველი. ანგარიშის პრეზენტაციას იუსტიციის საბჭოს მესამე სექტორის და ევროპის საბჭოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. 85 საქმესთან მიმართებაში შეწყდა დისციპლინური სამართალწარმოება, ხოლო დაახლოებით 25 საქმემდე მოსამართლეთა მიმართ დაიწყო დევნა. რა გადაცდომებზეა საუბარი? ძირითადად საჩივრის ავტორების მითითება და ამავდროულად ის საქმეები, რომლებზეც დაიწყო დევნა, ეს არის უსაფუძვლო გაჭიანურების შემთხვევები, რაც გულისხმობს იმას, რომ საქმეთა გადატვირთულობიდან გამომდინარე სამწუხაროდ სასამართლოში საქმეთა განხილვა კანონით განსაზღვრულ ვადაში ვერ ხერხდება. ინსპექტორი ამზადებს დასკვნებს, რომლის მიხედვითაც შემდეგ საბჭო იხილავს საკითხს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კომპეტენტური და მაღალი ხარისხით მომზადებული დასკვნები შემოდის ინსპექტორისგან. საფაქტობრივად ბოლომდე არის ყველა საკითხი დამუშავებული და ამომწურავად შესწავლილი საქმეები. დასკვნების ხარისხი, პირველად იმ მასალები, რომელიც მზადდება მოსამართლეთა დისციპლინური გადაცდომების შესახებ არის ბევრად უკეთესი. მე ვაპირებ, რომ მიმართო დამოუკიდებელ ინსპექტორს სერგო მეთოფიშვილის წინააღმდეგ, რომელიც მე ვფიქრობ ძალიან ხშირად არკვევს მოსამართლეთა ეთიკის წესებს. იქნება ეს ერთგვარი ტესტი ჩემთვისაც, რამდენად შეძლებს დამოუკიდებელ ინსპექტორი წარადგინოს ობიექტური დასკვნა. საკანონმდებლო დონეზე სათანადოდ გარანტირებული არ არის დამოუკიდებელი ინსპექტორის დამოუკიდებელი ინსტიტუციური დამოუკიდებლობა. შესაბამისად, ჩვენი მოსაზრებებით, ჩვენი პოზიციით მეოთხე ტალღის ფორმატში, პარლამენტთან შემუშავებული სამუშაო ჯგუფის ფორმატში უცლებელია ყურადღება გამახვილდეს არა მხოლოდ დისციპლინური პასუხისმგებლობის საფუძვლების დახვეწაზე, არამედ მნიშვნელოვანია დისციპლინების პროცესი. საქალაქო სასამართლოში ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტზე მიხეილ სააკაშვილის საქმის განხილვა კიდევ ერთი კვირით გადაიდო. ყოფილი პრეზიდენტის ადვოკატის თქმით, მას საქმის მასალების შესასწავლად განსაზღვრული 25 დღიანი ვადა არ იყო. თუმცა არგუმენტი არ არის დამაჯერებელი ბრალდების მხარესთვის, რომელიც პროცესის განზრახ გაჭიანურებაზე საუბრობს. მიხეილ სააკაშვილს ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტზე ბრალი 2014 წელს წაუყენეს. ამ საქმეზე უკვე გასამართლებულია შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ვანო მერაბიშვილი. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილს 3-დან 8 წლამდე პატიმრობა ემუქრება. მიხეილ სააკაშვილმა თავის დაქირავებული ადვოკატი ააცილა და ეს ემსახურებოდა მხოლოდ და მხოლოდ პროცესის გაჭიანურებას, სხვა ლოგიკური ახსნა ამას არ მოეძებნება. 25 დღემდე ქონდა ადვოკატს ამ მასალების გაცნობისთვის. უბრალოდ ადვოკატმა ტექნიკური მიზეზი დაასახელა, რომ ის ვერ გაეცნო სასამართლო სხდომის ოქმებს, რომელსაც სასამართლოში უნდა გაცნობოდა. მას ამისთვის დღესვე განესაზღვრა ვადა, რომ შესაძლებელობა მიეცნო, რომ გაეცნოს ამ მასალებს. მანამდეც ქონდა შესაძლებლობა, თუმცა რატომღაც მან ეს
ვერ გამოიყენა. ნარკოტიკის ინტოქსიკაციით საავადმყოფოში მოთავსებული ახალგაზრდის მდგომარეობა მძიმეა, ეგრეთ წოდებული ნარკოკომის დიაგნოზით. ალადაშვილის კლინიკაში 2 ძმა შეიყვანეს. ერთ-ერთი ამ დრომდე მართვის სუნთქვაზეა, მეორე ახალგაზრდა კი გუშინ კლინიკაში გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უკვე დაიწყო, მათივე ცნობით გარდაცვლილს ძალადობის ნიშნები არ აქვს. ერთი პაციენტი 112 წელი იყო მოყვანილ უგოლო მდგომარეობაში, რაც შეეხება მეორე შემოტანილი იქნა გვამი. ერთი პაციენტის მდგომარეობა ამ წუთში არის უკიდურესად მძიმე, იყოფება მართვის სუნთქვაზე. მდგომარეობა კრიტიკულია. ჩატარდა ყველა წინასწარი გამოკვლევა, პაციენტი შემოყვანილია დაუდგენელი ნივთიერების სუბსტანციის ეფექტით. ამჟამად მისი მდგომარეობა ისევ რჩება მძიმე, ისევ რეანიმაციულ განყოფილებაში აგზავნებს მკურნალობას. გამოსავალს ლაპარაკი ამ ეტაპისათვის ზედმეტია. რო იყვირა დედამისმა და მივედით აბანოში იყვნენ ისინი ჩაყრილები და ისევ ნერვიული არ შემილაპარაკეთ არ შემიძლია. ძალიან წესიერი, უპატიოსნესი ბავშვები. ყველა მეთელი მეზობი. რა სიმპტომები ქონდა? ცხრილები არ იყვნენ. ეყარნენ იქ აბანოში. ნარკოტიკულ საშუალებებზე არ ლაპარაკი და რა ვიცით ეს ჩვენ არაფერი არ ვიცით მეზობლები ვარ პასო ყვიროდა დედამისი. ანუ მანამდე ცუდად იყვნენ. არასდროს მე არ გამიგია. თელი დღე პოლიციაც იყო, პატრულიც იყო. ან საგამოძიებო მოქმედებებს ატარებდნენ, ხო? დღეს აღარ მოსულან? არა. რამე თუ წაიღეს, ამოიღეს გუშინ სახლიდან? ვინიც ჩვენი ვიყავით საავადმყოფოში. გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ. რუსეთი მზად არის მეზობელი ქვეყნების წინააღმდეგ სამხედრო ძალა გამოიყენოს. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა დოიჩე ველესთან ექსკლუზიურ ინტერვიუში განაცხადა. მაგალითებად, იენს სტოლტენბერგმა საქართველოსთან ისტორიული ომი და უკრაინაში მიმდინარე კონფლიქტი მოიყვანა. მოსკოვს ასევე განთავსებული ყავს ჯარები მოლდოვაში, ამ ქვეყნის მთავრობის თანხმობის გარეშე. ეს არის რუსეთის მოქმედების სქემა, რომელსაც ის მრავალი წელია მიყვება და რასაც პასუხი უნდა გაეცეს, აღნიშნა სტოლტენბერგმა. ნიკარაგუაში პოლიციასა და დემონსტრანტებს შორის შეტაკებისას დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. ამის შესახებ ადამიანის უფლებათა დაცვის ადგილობრივი ცენტრი იტყობინება გავრცელებული ინფორმაციით. პასაიას დეპარტამენტში მოხდა შეტაკებებს 6 ადამიანი ემსხვერპლა. მანამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია 2 გარდაცვლილის შესახებ. მასშტაბური საპროტესტო აქციები მანაგუასა და ქვეყნის დიდ ქალაქებში 18 აპრილიდან გრძელდება. ნიკარაგუის მოსახლეობა სოციალურ რეფორმებს აპროტესტებს. კოდივუარში სტიქიას ებრძვიან ხანგრძლივმა სეზონურმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია, რის შედეგადაც ქვეყნის დედაქალაქი აბიჯანი და რამდენიმე დასახლებული რაიონი დაიტბორა. წყალდიდობამ ბოლო მონაცემებით 18 ადამიანი იმსხვერპლა. არიან დაკარგულებიც. მაშველებმა სტიქიური უბედურების ზონიდან 100-ზე მეტი ადამიანი გაიყვანეს. ეს და დღის ყველა სიახლეებს ცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზში-ზე და ელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას 8 საათზე. ნახვამდის.